Rassum de Rassus, hat ein bisschen zu weit gebaut, der ist Rassum. Und jetzt haben wir ein bisschen. Dreondeli akcija ძალიან მნიშვნელოვანი აქციაა. Ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი, რომ ამდენი წლების შემდეგ კიდევ დაგჭირდებოდა ასეთი აქციები, მაგრამ დღეს ეს სიმბოლურად ვთვლი, მაინც სიმბოლური აქცია იქნება, იმიტომ რომ 30-ში ჩვენ დარწმუნებული ვარ, ქართული საზოგადოება არ არის ისეთი გონებაჩონდი, რომ 30-ში გადაწყვეტილება უმრავლესობით არ მივიღოთ და გავამართლოთ ნაციონალური მოძრაობა, როგორც მართლა სექტა, ეს მოსული იყო ქვეყნის დასაქცევად, როგორც კოვიდი გადავიტანეთ და გადაგვაქვს, აი ესეთი სახადი იყო ქვეყნისთვის და ეს როგორმე უნდა დავასრულოთ. 30-ში დარწმუნებული ვარ, ყველა ვინც დაიზარა, ვინც იფიქრა, რომ მაინც გავიმარჯვებთ და როგორ შეიძლებოდა, რომ კახა და მელი ერთმანეთს დაგვეპირისპირებინა, სურათებითაც კი ვერ წარმომედგინა სოციალურ ქსელში ვედებდნენ, მაგრამ აი ხო გეუბნებით, ესე იგი ნამდვილად აუცილებელია, რომ 30-ში 30-ის წინაპირობა არის დღევანდელი დღე სიმბოლური, კიდევ ვიძახ და ყველა ქართველი გამოვა დარწმუნებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიცი ჩემს გარშემო, ვინც მიშას წინააღმდეგ არის, აი პირდაპირ მოითხოვენ მის გასამართლებას, გასამართლებას კი არა, მე მეცაც ვიტყოდი, მაგრამ არაჰუმანურად გაომივა. მიშას საწინააღმდეგო აქცია უნდა ჩაბატაროთ დღეს საწინააღმდეგო. აუცილებლად ვანახოთ მიშას მომხრებს, ჩვენ ვართ ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი და გამარჯობა აუცილებლად ჩვენს კენ იქნება, იმიტომ რომ სიმართლეა ჩვენს კენ. ბავშვები და რამოდენიმე კადრის დავამატეთ. მის ჯანმრთელობის მდგომარეობას და გამარჯვები ხალხთან ამიანაც ისაუბრეთ. კი. კი ბატონო. ნამდვილად უნდა მოიხადოს, ნამდვილად მეწოდება, იმიტომ რომ სწორად არ უსვამენ დიაგნოზს. მიშა სააკაშვილი არის არაადეკვატური, ექსცენტრიკი, როგორ გითხრათ, აი მხატვარი შეიძლება იყოს ზალოდორდალი, ექსცენტრიკი, მაგრამ პრეზიდენტი არ შეიძლება, ეს კაცი არის სამკურნალო და გადაიყვანონ ფსიქიატრიაში და მე მაგალითად მივესალმები, ცოდო ადამიანია და უკურნალო. ჯანმრთელობის პრობლემები არ აქვს ნამდვილად. იმდენი აქვს ნაჭამი და ნასვამი, აქლემივით დიდხანს გაყვება ის მარადი. ასევე ძალიან მოიდარდებენ მიშას ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. აი ის უფრო მაღელებს მე, რომ ახალგაზრდა ბიჭები დაგვიხოცე და მიწაში გვიწევს. არც მინდოდა ამის თქმა, მაგრამ ძალიან ბევრი ბიჭი დააკნინა და მცირა, მოკლედ ქართველ კაცს უნაგირი ვერ დაადგა თავზე. Magram amas stilobde da amas arzdeidi gavs kartuli kats. Aksiis amsiobas ramdenat khedat. Aksiis aksiis ramdenat khedat skandalova. Ai dgevendel aktsiaze ise? Ara ara. Sva aktsia, romelis ipo tsikhesdan dagegni. Ki batona tsikhesdan. Ise ikneba to ara autsilebeli aktsia. Ara mgonia gmertma daifaros rom chven kide 30-is shemdeg aktsiebi ara ara aqi tu ქართულმა უცნობამ ისეთი ზომები არ მიიღო, რაც ხალხის მოთხოვნას დააკმაყოფილებს. აქციები მე შეიძლება ქართულ უცნობის საწინააღმდეგოდ გავმართოთ, იმიტომ რომ მიშა თავის დროზე უნდა ძირშვე აპრიორი უნდა დაგვენთავრებინა. აი ასეთი აქცია შეიძლება დაგჭირდეს, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ არა.